საქართველოში ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ბათუმელ ახალგაზრდებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარა. საჯარო ბიბლიოთეკის ამერიკულ კუთხეში ნიკოლას ბერლინერმა მოსწავლებთან და ახალგაზრდებთან საჯარო შეხვედრა გამართა, სადაც ამერიკის ისტორიასა და დიპლომატიაზე ისაუბრა. მოსწავლებს გააცნო დიპლომატიაში მიღწეული წარმატებები და პირადი გამოცდილება. საუბრისას შეახო ამერიკისა და საქართველოს ურთიერთობებს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. დღეს გვეწვია ამერიკელი დიპლომატი, რომელმაც გაგვიზიარა თავისი რჩევები, თავის გამოცდილება და კარიერული წინსვლები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, რადგანაც ჩვენ ვეცნობით მის წინსვლებს, გამოცდილებას და შეგვიძლია გავიზიაროთ. მიხარია, რომ დღეს შევხვდი ბათუმელ ახალგაზრდებს. მათთან ამერიკის ისტორიასა და დიპლომატიაზე ვისაუბრეთ. გაუზიარე პირადი გამოცდილება. მომწონს ბათუმელი ახალგაზრდები. ვფიქრობ, რომ მათთვის მსგავსი ლექციები მნიშვნელოვანია კარიერული და პირადი წინსვლისთვის. Thank you.